Iam și eu de obicei o corect cronică, ați hrasat, ia halam pe zgagat snopt. Cartul i-a ținut bine, momza de bulstrile, bebze, ugeahur, hire, bule, batada, aras, șut, slovan, tada, cui șesa, hef, mușa, oba, ochlos, momo, și da, treba. Opoziții se erti, nați eli comentar, ce ar trebui, tu ara, ganhilu, epșe, cu ara, ketep, smeo, renați eli ganhilu, și munați eli obas, picrops, da, gada, tot eli obas, șem de gmirebs. Opoziții sunt harda, ce era sa, constituție, trile, bebis, misare, bat, sa, ce rua, tumca, anu, smart, eli gundi, constituție, uri, umbrole, sobis, gareșe, zmirebs. LGBT propagandi sat ina amdego inițiativis mihedit. Sakartvelos konstitucijis 28 muhs, romelic korcinebis definiciaz, dedeta da baushta uplebebs eheba, mesame punkti daemateba. Proiectul ასეთი ჩანაწერია, ოჯახურ ღირებულებათა და არასრულ სლოვათა დაცვის დაცვა უზრუნველყოფილია საქართველოს კონსტიტუციური კანონით, რომელიც საქართველოს კონსტიტუციის განუყოფელი ნაწილია. Რაც შეეხება კონსტიტუციურ კანონს, საუბარია 8 პუნქტზე, ცვლილებები ქორწინების დეფინიციას, შულათაყვანის საკითხსა და სქესის შეცვლის სამედიცინო სერვისს ეხება. Am ცვლილებებს ექნება თუ არა ნელოს მხარდაჭერა, ექნება თუ არა თუ ჩააგდებს. Გიპასუხეთ და კიდევ ერთხელ გიპასუხეთ, ქალბატონო. Გიპასუხეთ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ნელო არის იქ, სადაც არის ქართული ხალხის ინტერესი. Მე არ ვიცი ბოლომდე ცვლილებები რა არის გულწრფელად, ეს არ აწუხებს საქართველოს საზოგადოებას. Განხილვაში მონაწილეობას ჩვენ მივიღებთ, განხილვას წინააღმდეგ არ უდგას. Ამ პროპაგანდასთან დაკავშირებით სპეციალისტების აზრი მაინტერესებს და ამის მიხედვით მივიღებთ ჩვენ გადაწყვეტილებას. Მნიშვნელოვანი არის, რომ დაინიცირდება საქმეში ცვლილებები და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა მოვაწყოთ საჯარო განხილვები, სადაც საზოგადოების აზრს ღიად გავეცნობით, რაც შეეხება ოპოზიციას, ჩვენ ნახეთ მათი უპასუხისმგებლობა მთელ ამ პროცესში, როდესაც ისინი გაიქცნენ პასუხებს კითხვებზე და იმის უნარიც კი არ ჰქონდათ, რომ ელემენტარული დიალოგი ქონოდათ, თუნდაც საკუთარ ისედაც მცირერიცხოვან ამორჩეულთა შესაბამისად, მათთვის უკვე უცნაური აღარ უნდა იყოს, რომ საკუთარი ეს მცირერიცხოვანი სხვანი ამორჩეველიც კი უარს ეტყვის მათ პოლიტიკაში ყოფნას. Თუ ოპოზიცია იტყვის უარს და არ იქნება მხარდამჭერი ამ საკონსტიტუციო ცვლილებების, საზოგადოება მათ შორის მათი მხარდამჭერებიც მიხვდებიან, რომ ოპოზიციამ ეროვნული დროშის ნაცვლად აირჩია LGBT დროშა. Martoli gunde NGO sectors მოუწოდებს მათი ფინანსები გამჭირვალე გახადონ, რათა საზოგადოებამ გაიგოს რა სახის დაფინანსებას იღებს მესამე სექტორი დონორი ორგანიზაციებისგან და რა ხმარდება ის. Ქართულის ნებაში ამბობენ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების უმეტესობა ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ მოქმედებს. Განსაკუთრებით ბოლო წლებია ჩვენ ყველანი ვართ თვითმხილველი იმ ფაქტის, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები ახორციელებენ ფაქტიურად შეიძლება ითქვას სახელმწიფოს მიერ წარმართული პოლიტიკის წინააღმდეგ მიზანმიმართულ კამპანიას და აქტივობებს. მათი საქმიანობა რა თქმა უნდა ქვეყნისთვის და მისი შემდგომი წინსვლისთვის დამაზიანებელია და ეს არის კიდევ ერთი ცალსახა განმაპირობებელი იმისა, თუ რატომ ვითხოვთ ჩვენ, რომ მათი დაფინანსების და საქმიანობის შესახებ ინფორმაცია საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი გახდეს. Sua temebi, საქართველოს პრემიერ-მინისტრის სომხეთში ვიზიტს აფასებენ მართველ გუნდში, ხასუს ამენ ორ ქვეყანას შორის არსებულ ნაყოფიერ თანამშრომლობასა და საქართველოს როლს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის კონფლიქტის მშვიდობიანად დასრულებაში. Სომხეთში ოფიციალურ ვიზიტს რამდენიმე მნიშვნელოვანი განზომილება ჰქონდა. Ერთი ეს არის რეგიონში მშვიდობის დამყარება და მშვიდობის პოლიტიკა, თანაცხოვრება. Კიდევ ერთხელ გამახვილდა და ხაზი გაესვა საქართველოს როლს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მშვიდობიანად კონფლიქტის დასრულებაზე. პირველად მოხდა, რომ საქართველოს საელჩო შენობა გაიხსნა სომხეთში. ალბათ ისტორიაში პირველად არის, როდესაც სომხეთი ჩვენი აქტიური ლობისტია ევროკავშირის გზაზე. Ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ბრიუსელშია, მაკა ბოჭორიშვილი კოზაკის ხდომაში მონაწილეობს და აცხადებს, რომ ევროპის მომავალზე დისკუსიებში აქტიურად ჩართვა განსაკუთრებული დატვირთვის მატარებელია და საუკეთესო შესაძლებლობა პარტნიორებმა საქართველოს მზადყოფნის და მოლოდინის შესახებ ზუსტი ინფორმაცია მიიღონ. Მნიშვნელოვანია, რომ ის ნაბიჯები, რაც სჭირდება კანდიდატი ქვეყნების ევროკავშირში წევრობას, დროულად იყოს გადადგმული და სამივე კანდიდატ ქვეყანას მიეცეს ერთნაირი შესაძლებლობები იმისათვის, რომ ევროკავშირის გაფართოების პროცესში იყვნენ ჩართულები. უკრაინას და მოლდოვასთან მიმართებაში ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, მოლაპარაკებებისთვის მომზადება, რომ დაწყებულიყო ამ ქვეყნებისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება საქართველოსთან მიმართებაში საჭირო, თუმცა საქართველოს აქვს
ყველანა ერი საფუძველი იმისა, რომ არ ჩამორჩებოდეს არც ერთ კანდიდატ ქვეყანას და როგორც კი შესაძლებლობა იქნება, რომ პოლიტიკური მსჯელობა გაიმართოს ამ საკითხზე, საქართველოს უნდა მიეცეს შესაძლებლობა, რომ მოლაპარაკებების პროცესისთვის დაიწყოს მომზადება. Საქართველოს ეროვნული ბანკის ორგანიზები თბილისში საერთაშორისო კონფერენცია გლობალური ეკონომიკური ტენდენციები და მათი გავლენა რეგიონზე გაიმართა. კონფერენციაში ეკონომისტები, ფინანსისტები, დარგის ექსპერტები, არასამთავრობო სექტორის, საერთაშორისო ორგანიზაციებისა და აკადემიური წრეების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. კონფერენციაზე, რომელიც კითხვა-პასუხით მიმდინარეობდა, მსოფლიო ეკონომიკურ ტენდენციებსა და მათ გავლენაზე ისაუბრეს. Ჩვენ გვაქვს უნიკალური თანაწყობა ორი ფაქტორის, ეს არის ძლიერი ეკონომიკური ზრდა და დაბალი ინფლაცია, რაც მართლაც შესაშური იქნება მრავალი განვითარებული სახელმწიფოსთვის, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მომავალშიც, ასე ვთქვათ, ჩვენ არ უნდა ვიყოთ ყურადღებით და აქედან გამომდინარე, ეროვნული ბანკი თავისი პოლიტიკის ფარგლებში პრევენციულ ზომებს ავითარებს. საქართველომ მოახერხა ბოლო წლებში დიდი სარგებელი მიიღო სავაჭრო მარშრუტებისა და ფინანსების ნაკადების ცვლილებებისაგან. ქვეყანამ უცხოური ვალუტის მაღალი მოცულობის რეზერვების შექმნა და მთავრობის ფინანსების სტაბილურობას მიაღწია. ცენტრალური ბანკის და მაკროეკონომიკური მართვის პერსპექტივებიდან ბოლო წლებში სიტუაცია ხელსაყრელი იყო. ეს მდგომარეობა კვლავაც შენარჩუნდება. Kronika 9-ზე ამით დასრულდა. ახალ ამბებს დავუბრუნდებით 10-ზე. დღის ყველა სიახლეს გაეცნობით ჩვენს ვებგვერდზე imedi.news.gr. ეთერს განაგზობს იმედის დილა.